ფანჯრის მარცხენა მხარეს გვაქვს დავალებათა სტრიქონი, საიდანაც შეგვიძლია ჩავწეროთ აუდიო და ვიდეო ფაილები ლაზერული დისკებიდან კომპიუტერში და პირიქით, თუ კი ამის საშუალებას ჩვენი CD-ROM-ი გვაძლევს. მაგალითად, გავხსნათ კლიპები. ვთქვათ, გვინდა ამ კლიპების ჩაწერა ლაზერულ დისკზე. ამისათვის ჩავდოთ ცარიელი ლაზერული დისკი CD-ROM-ში და ავირჩიოთ ბრძანება Copy to CD or device. აქ მოვნიშნოთ ის კლიპები, რომლის ჩაწერაც გვინდა დისკზე და ვუთხრათ ბრძანება Copy. დისკიდან კომპიუტერში ჩასაწერად კი ავირჩიოთ ბრძანება Copy from CD. აქაც მოვნიშნოთ ფაილები, რომლის კოპირებაც გვინდა და ვუთხრათ ბრძანება Copy Music. ჩვენს მიერ შერჩეული ფაილები ჩაიწერება პაპკაში My Music, რომელიც ჩემს დოკუმენტებშია.